მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ საბა, დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ FC Mobile-ი და უნდა გავხსნათ რაღაცები. და მოდი დავიწყოთ, ჯერ აქ შევიდეთ. ეს გავხსნათ, იმედია, კემპისი, ამა მივა და გაჭედა? ხო, ძალიან ხშირად ჭედავს ხოლმე აქ. მოკლედ იქიდან დავარდა 10,000 ჯემი და ესეც კიდევ გვაქვს. აი ეს. რაც ძალიან მშვენიერია 10,000 ჯემი მინდა ვთქვა. ახ, აქ ცოტა დებილობა. ახ, არა, რა ქენი? კიდევ ერთი უფასი მქონდა? კი, ალბათ, რადგან ეს რაღაცა ტოკენები არ მაქვს. ანუ ესე იგი, აქაც კიდე მაქვს ერთი უფასო. კი. 1000. 5000 დავიგდი ეწევა. კაი. აქ კიდე რაღაცეები გვაქვს. ავიღოთ ყველა. და დავიწყოთ გახსნები. სამი ცალია ხო გვაქვს, კიდე 14,000 გვაქვს და კიდე ვიყიდით და ვიყიდით რა. მოდი ეს გავხსნათ ჰალანდი და ბარკოლა და კაი რაღაცები შეიძლება დავარდეს. შემდეგი ეს გავხსნათ და მერე ამ ერთსაც ვიყიდით. ერთი ეს გავხსნათ, ორი ის. ესეც ხომ არ გავხსნათ აქ რა შეიძლება? არა, ესენი ჯობია გავხსნათ. აბა. არაფერი. აბა გთხოვ რამე წესიერი. რამე წესიერი გთხოვ, გთხოვ. კაი. ახლა ამას გავხსნი ვაჭველი, ყველა შანსები არის და ძალიან ბევრი. 200-ს გავხსნი ამას. მიდი გთხოვ რამე. ბოლო ცდა, ბოლო ცდა. კიდევ ერთი ხომ არ გავხსნათ. ეს რო? ის გავხსნათ თუ? ეს, აუ ეს ჯობია ძმა, ფერნანდესი, ვიტინია, ლამინე, რონალდო. დავაი. გთხოვ რამე წესიერი გთხოვ. ფუი. კაი. არა უშუალო რა. ხო. ეს იყო ჩვენი გახსნები, თუ მოგეწონათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის.